ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისის ორგანიზებით ანაკლიელ მცირე მეთევზეების საქმიანობის არახელსაყრელ პირობებზე ისაუბრეს. როგორც შეხვედრიდან გახდა ცნობილი, ანაკლიელ მეთევზეთა უმთავრეს პრობლემას თევზჭერის უფლების უქონლობა წარმოადგენს. მეთევზეების ინფორმაციით, ლიცენზიის მისაღებად სარეწაო თევზსაჭერი გემის ქონა რამდენიმე ათასი ლარის გადახდა და სხვა მნიშვნელოვანი კრიტერიუმის დაკმაყოფილება, რისი შესაძლებლობას მათ არ გააჩნიათ. ცხადებით ისინი მხოლოდ მცირე ზომის ძრავიან ნავებს და მარტივ თევზსაჭერ ბადეებს ფლობენ. ანაკლიელი მეთევზეების ინფორმაციით, შავი ზღვის ტერიტორიაზე ინტენსიურად მხოლოდ თურქული თევზსაჭერი სარეწაო გემებით თევზაობენ, რომლებსაც შესაბამისი ლიცენზია გააჩნიათ, ხოლო ანაკლიელ მეთევზეებს სათევზაო არეალი შეზღუდული აქვთ. ისინი ხელისუფლებისგან ყურადღებას ითხოვენ. ვთხოვდი მთავრობას და ვისაც ხელი მიუწვდება მოხედან და ჩვენ კანონმარჩილები ვართ, ქუჩაში არ გავდივართ, არ ყვირით, მაგრამ ბოლოს ცოტა ყურადღებას ვითხოვთ, რომ აი ეს შესაძლებელია, რაც მე ვცხოვრობ იმ სოფელში, თევზაობა ყოველთვის იყო და ახლა იმის აკრძალვა იმ პერიოდში, როცა სამუშაოდ მაინც და მაინც არ ვართ უზრუნველყოფილი, რაღაცნაირად ოჯახი რო ვარჩინოთ. ხელი შეგვიწყონ ამ ლიცენზიებს, ჩვენ ვერაფრით ვერ შევიძენთ, იმიტომ რომ არა გვაქვს იმის თანხა. ახლა ჩემ გემი რო ვიყიდოთ, არც იმის თანხა გვაქვს. სანამ სულს მოითქვამდა ადამიანი, მანამდე რაღაცა შაღავათები დაწესებულიყო და რაღაცნაირად თავი გაგვეტანა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელის არჩილ თოდუას განმარტებით, მნიშვნელოვანია მცირე მეთევზეებს მიეცათ თევზჭერის ბიზნესის განვითარების შესაძლებლობა, ვინაიდან მეთევზეთა მნიშვნელოვანი ნაწილისთვის თევზჭერა შემოსავლის ერთ-ერთი წყაროა. ჩვენი ორგანიზაციაც მოითხოვს, რომ როდესაც მომავალ წელს 2016 წლის აპრილში უნდა გამოცხადდეს ხელახალი აუქციონი თევზჭერის ლიცენზიაზე, ლიცენზიის პირობები განისაზღვროს იმდაგვარად, რომ მისი მიღება შეძლონ არამხოლოდ დიდმა კომპანიებმა, არამედ მცირე მეთევზეებმაც, იმიტომ რომ მათ რეალურად შეუნარჩუნდეთ შემოსავლის მიღების ერთადერთი შესაძლებლობა. და ვფიქრობთ ასევე, რომ შესაძლებელია გარკვეული პერიოდით შეღავათ დაუწეს ეს ანაკლი მცირე მეთევზეებს და მათ მიეცეთ საშუალება თევზი დაიჭიროთ მათ სასრულ ადგილას, გარდა რა თქმა უნდა გარემო და დაცული ტერიტორიებისა ლიცენზიის გარეშეც. ასევე კარგი იქნება, თუ კი ამ საშეღავათო პერიოდის განმავლობაში ანაკლელი მეთევზეები შეძლებენ გაერთიანებას, გარკვეული ახალ კოოპერატივის ჩამოყალიბებას და უკვე შემდგომ პერიოდში ერთობლივიც დალებით ეცდებიან ლიცენზიის მიღებასაც. ამ ეტაპისთვის შავი ზღვაში თევზაობის ლიცენზიები 2016 წლის აპრილამდე მოქმედების ვადით არის გაცემული. ახალი აუქციონი მომავალი წლის აპრილში გამოცხადდება.